თეატრალებო, დაიკაპი წეთხელები და მომავალი სეზონის განმავლობაში რაიმე ღირებული და საინტერესო შექმენით. თორემ ვერც მომავალ წელს აღმოჩნდებით იმ მოკლე ნუსხაში, რომელსაც ყოველწლიურად თეატრალური დაჯილდოვება დურუჯი ადგენს. ეს უკანასკნელი უკვე მეექვსედ საქველმოქმედო ფონდი ცისკრის და კომპანია რედიქსის დახმარებით ტარდება და უცვლელი ლოკაცია ყვარელი, მარჯანიშვილების სახლ-მუზეუმია. Რაცლები გადის, უფრო და უფრო იმატებს ინტერესი. Ევრი ფიქრობდა, რომ ეს ერჯერადია, აი მე მეორე წელს მე არ იქნება, მაგრამ ვახერხებ უკვე. მე 6 წელია რომ ტარდება და ფიქრობ, რომ გაგზავნება მუდამ. Ухвад арян ძალიან რეგიონების თეატრები, რაც ალბათ კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ დურუჯის თეატრალური პრემია მათთვის სტიმული და წახალისება ნამდვილად არის. Გარდა ამისა, წელს ახალგაზრდა რეჟისორის და პარალელურად საუკეთესო სარეჟისორო ნამუშევრის ნომინაციებში წარმოდგენილი არიან დათა თავაძე სპექტაკლით „ტროილი ქალები“ და იოანე ხუციშვილი სპექტაკლით „მაკბეტი“. ასე რომ წარმატებებს უსურვებთ. ის რომ ძალიან ბევრი მსგავსი ტიპის დაჯილდოების ცერემონიალები არ არის ჩვენს ქვეყანაში მრავლად ფაქტია და შესაბამისად ძალიან დასაფასებელია ორგანიზატორების მხრიდან ის უზარმაზარი ძალისხმევა და ის მონდომება, რომელსაც ყოველწლიურად ახმარენ ამ დაჯილდოების ცერემონიალს. პრემია დურუჯი ძალიან საპატიოა თეატრალებისათვის. კაციანი ჟიურის შემადგენლობა დაჯილდოვების დღემდე უცნობია. სწორედ ეს უკანასკნელები არჩევენ ორი თვის განმავლობაში პრემიის ლაურეატებს და საბოლოოდ დურუჯს დაჯილდოვების ცერემონიალზე გადასცემენ. მიუხედავად იმისა, რომ ნომინაციებში დიდი ცვლილებები არც წელს შეუტანიათ, რამოდენიმე განსაკუთრებული სიახლე მესვაურებმა ნამდვილად შემოგთავაზეს. Мы рукопили кавы, албат, жиуриши. А уцелебат визрунебди, ро Леван Цоладзе сес цармодгене мохадрили кой, мотор медзалиян момцонс. Чия тури спектакли мо медзона дзалиян, ламбалу да каша, чем батон. Тумзака жиури срулиад да тави супалия, тави зарчеванши, да амаш веравнир шея даве, ба имас ис моцонс да морча. Амригат мес хуарабе минда гитхрат ро туру, джесер элазе престижули театралури премия сакартолош да сух элат стилопс ро рагаца кутхит икос дурустан да кавширебули митор ес мат თვის ძალიან მნიშვნელოვანია. მართალია, ლევან წულაძის სპექტაკლი ნომინანტთა მოკლე ნუსხაში ვერ მოხვდა, მაგრამ წელს ამ უკანასკნელისთვის არაერთი და მათ შორის რეგიონალური თეატრები შეირჩა. აი, ფოთის თეატრმა კი ყველანაირი რეკორდი მოხსნა და პირველი ჯილდო 2014 წლის საუკეთესო მსახიობი მამაკაცის ნომინაციით მიიღო. სპექტაკლში ჰოლანდ ჰოლანდ შესრულებული როლისთვის ჯილდო წილად გიორგი სურმავას ხვდა. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩათვალა საჭიროდ, რომ დღეს დურუჯი ამეღო. დიდი მადლობა ჩემს კოლეგებს, რომლებიც ჩემთან ერთად თამაშობენ სპექტაკლში. დიდი მადლობა თეატრის დირექციას, რომ მაძლევს საშუალებას იმის, რომ ვიდგე სცენაზე და ვაკეთე ჩემი საქმე, ის რა ძალიან მიყვარს. მე მინდა ეს ჩემი ჯილდო ჩემს პედაგოგს, ძალიან საყვარელ ადამიანს, არა მარტო ჩემს, არამედ ბევრი ადამიანის პედაგოგს მიუძღვნა მის ნათალ ხსოვნას, ქალბატონ ლილიო სელიანის ხსოვნას. დიდი მადლობა. ასევე ფოთის თეატრის ოვაციები მოჰყვა წლის საუკეთესო თანამედროვე პიესის ავტორის გამოვლენას. გამარჯვებული ამ ნომინაციაში ზემოთ ხსენებული ჰოლანდ ჰოლანდ გახდა, რომლის ავტორმა დავით გაბუნიამ დურუჯი უკვე მეორედ მიიღო. ეს დურუჯი კონკრეტულად უკვე მეორე რიგით განსაკუთრებით სასიხარულო და ძალიან ბედნიერი ვარ ამით, იმიტომ რომ მე თვითონ ფოთელი ვარ და ფოთის თეატრისთვის ფოთის შესახებ დაწერილი პიესა, რომ თქვა ასეთი წარმატებული გამოდგა, ძალიან მიხარია ეს განსაკუთრებით, ესე რაღაცა სეპარატისტულად მიხარია ეს ამბავი. ისე ზოგადად, რა თქმა უნდა, უნიშნავანისი რამეა საერთოდ დურუჯი, რომ არსებობს, იმიტომ რომ თეატრალურ სფეროს მართლა ჭირდება ასეთი წახალისება. Კიდევ ერთი სიახლე დურუჯის წლევანდელი დაჯილდოვების ცერემონიალზე ორ ნომინაციაში მოხვედრილი დათა თავაძე გახლდათ. ჟიურის გადაწყვეტილებით პირველად მოკლე ნუსხაში წლის საუკეთესო ახალგაზრდა რეჟისორის და წლის საუკეთესო სარეჟისორო ნამუშევრის ნომინაციებში დათას კანდიდატურა განიხილებოდა. ხელოვანების ოჯახის წარმომადგენელმა სპექტაკლისთვის „ტროელი ქალები“ დურუჯი წლის საუკეთესო ახალგაზრდა რეჟისორის ნომინაციაში მიიღო.
მე მადლობელი ვარ იმისი, რომ დღეს ვარ აი იმ ადამიანებთან ერთად ვიყავი მოკლე ნუსხაში, იმ ადამიანებთან ერთად ვიყავი წარდგენილი, რომელსაც მე პირადად როგორც მაყურებელი უბრალოდ ვეთაყვანები და ძალიან მიყვარს და ჩემი მეგობრები არიან და ვიცი რომ მათი გამარჯვება ზუსტად ისევე გამიხარდებოდა როგორც საკუთარი და ვიცი რომ ისინიც ესე გრძნობენ ამ წუთას თავს. რაც შეეხება მთავარ ჯილდოს, წლის საუკეთესო სარეჟისორო ნამუშევრის ნომინაციაში ერთმანეთის გვერდიგვერდ შემდეგი სპექტაკლები მოხდა: რობერტ სტურუას მარია კალასი გაკვეთილი, დავით მღებრიშვილის სპექტაკლით ალუბლის ბაღი რეპეტიცია, ივანე ხუციშვილის მაკბეტი, დათა თავაძე ტროელი ქალებით და თემურ ჩხეიძის გრონჰოლის მეთოდი. სწორედ ეს უკანასკნელი გახდა წლის საუკეთესო სარეჟისორო ნამუშევრის ნომინაციაში გამარჯვებულიც. მართლა პირველი შემთხვევაა შემთხვევაში, როცა ჩემზე უმცროსი თაობა მადლებს ჯილდოს და ეს რაღაცა ასე გონია, ეს იქნებ ცოტა ხნით გაგეხანგრძლივოს საქმის კეთება. ეგ არის და ეგ. კლის საუკეთესო სარეჟისორო ნამუშევრის ნომინაციაში გამარჯვებულს მომავალი სეზონისთვის 14,000 ლარის ოდენობის პრემია გადაეცა. დათა თავაძეც მომავალი სპექტაკლის დასადგმელად 10,000 ლარიანი პრემიით დაჯილდოვდა. დანარჩენი ნომინაციების გამარჯვებულებს კი 2,200 ლარი გადაეცათ. ესეც მომავალი თეატრალური სეზონისთვის მოტივირება. მოკლედ შემდეგ დაჯილდოვებაზე კიდევ უფრო საინტერესო სპექტაკლებს ველით. იმის გამეორება კი არ დაგვეზარება, რომ საქველმოქმედო ფონდი ცისკარი და კომპანია რედიქსი ამ ღონისძიებისთვის ჯილდოებს თავად იმსახურებენ.